대령! Kule me kuqe pa marto s'lon këtë. Tu marto var. Qem të visvar. Qëven ismajnë të svecit rogoria ka që si gharulli. Ისიც გადაეცი გათხოვებას და ყლეს რომ ბედნიერება მოქონდეს, ბევრი ქალი ევლიდა ბედნიერი. არა შემომხედოს ერთი ვინ არის ბედნიერი. ძლევანდელია. ცოტა ჩამთხეულია. ხანძარი არ გაჩნდეს. ეს ბინადა მოკვდე. დინარეში კინაღამ ჩავარდ. არნანობ. იცი რა ლამაზი შაშვი დავინახე. სუნთქვა შემიკრა. გამახვიცა. გამომაცოცხლა. მოვეფერე. ესეც შენი 48 წლის ქალიშვილი. რაზე მღერიან? სიყვარულზე თავისუფლებას. იცი თირკვლივ რამდენი სილამაზეა. Арто минда виқо. Имас вакетებდა რაც მინდა. როგორც მინდა. სადაც მინდა.